Zaladobis candidatul eronul Excel și de cartelis regiunul opis și ahal gazărda liderului satuist trainingim imdinare obs. Agnișnul training este tema facilitația de mediația. Masul zgobien conflicte bisadamul la paragebe bisaerta șorisul curaviti centrist armamat genlebi trainere bitina tina satienta manana candelaki. Training și monacile obs hutmeti ahal gazărda romlebiți gansoabuli profesism cone pirebiarian. Aseve moți oulebiarian armamat genlebi schodes ho conflicturi regiune biden. Ეს არის ტრენინგი ახალგაზრდა ლიდერებისთვის. Უბრალოდ ახალგაზრდა ლიდერებისთვის კი არა, იმ ადამიანების, იმ ახალგაზრდებისთვის, ვინც არიან კონფლიქტური რეგიონიდან, ანუ იმ რეგიონიდან, სადაც იყო ომის, ასე ვთქვათ, შემდეგ თუ დროს და შემდეგ მძიმე მდგომარეობაში და ეს არის გორში ტარდება, მაგრამ გორში ჩამოდიან სოფლებიდან, იმ სოფლებიდან, სადაც არის კომპაქტური დასახლება, დევნილი მოსახლეობის, ან თქვათ მოსაზღვრე სოფლებიდან, კონფლიქტური ზონის მოსაზღვრე სოფლებიდან. Მონაწილეები აღნიშნავენ, რომ ტრენინგის თემა მათთვის საინტერესოა და ტრენერების მიერ მიწოდებული ინფორმაციასა თუ პრაქტიკული სავარჯიშოებიდან მიღებულ გამოცდილებას, როგორც პირად, ისე პროფესიულ საქმიანობაში გამოიყენებენ. Ახალგაზრდა ლიდერებისთვის მეორე ეტაპი ფასილიტაციასა და მედიაციაში ძალიან მნიშვნელოვანი ტრენინგია, აქ მიღებული ცოდნა და უნარები ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, ჩემ პროფესიული საქმიანობისთვის და იმედი მაქვს, რომ ნაყოფიერად გამოვიყენებ აქ მიღებულ ცოდნას და გამოცდილებას. Вот კარგი ტრენინგი არის, ფასილიტაცია და მედიაცია. ფიქრობ, რომ თითოეული ადამიანისთვის ძალიან საინტერესო იქნება, თითოეული მონაწილისთვის საინტერესო იქნება. საინტერესო იქნება აქ მიღებული გამოცდილება, შემდეგ რამდენად გამოიყენებს და განახორციელებს ცხოვრებაში. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან საჭიროა და თითოეულმა აქ ყოფმა მონაწილემ უნდა გაითავისოს ის უნარები, რასაც ამ ტრენინგზე იღებს და შემდეგ ცხოვრებაში გადაიტანოს. Და რეალურ ცხოვრებაში განახორციელოს. Აბსოლუტურად ყველა ის საკითხი, ყველა ის უნარი, რასაც დღევანდელ ტრენინგზე ჩვენ ასე ვთქვათ ვიმუშავებთ, მისაღებია და გადასატანია ძალიან სასარგებლო იქნება. Ძალიან კმაყოფილი ვარ. ამ ტრენინგები ძალიან ბევრი მომცა და აქ შეძენილ უნარებს მე ყოველდღიურად ვიყენებ ჩემ საქმიანობაში, ძალიან მეხმარება. Მიმდინარე ტრენინგი არის მეორე ეტაპი იმ ტრენინგების სერიისა, რომელიც გასულ წელს დაიწყო კომუნიკაციისა და კონფლიქტების მართვის თემატიკით და პროცესების მართვის ტრენინგით გრძელდება. Ეს არის მეორე ეტაპი ჩვენი ტრენინგების სერიის მეორე ეტაპი, ერთ-ერთი ნაწილი ჩვენი ტრენინგისა. Პირველ ეტაპზე ქონდა კომუნიკაცია და კონფლიქტების მართვა. ეხლა ეს არის ტრენინგი პროცესების მართვაში და ამის გაგრძელება იქნება კიდევ პროექტების წერის ტრენინგი ახალგაზრდებისთვის. Ასევე კიდევ ერთი ასეთი სერია კიდევ ჩატარდება წელს ახალგაზრდა ლიდერებისთვის. Რა თქმა უნდა, მივიღებ დიდი სიამოვნებით მონაწილეობას, თუკი კვლავ იქნება ასეთი ტრენინგები ჩატარებული და დარწმუნებული ვარ, საკმაოდ ეფექტიანი იქნება ჩვენთვის ასეთი ტრენინგების ცვლილება. Ტრენინგი ახალგაზრდა ლიდერებისათვის ფასილიტაციასა და მედიაციაში 12 აპრილს დაიწყო და ხვალ დასრულდება.